ზიარების წმინდა საიდუმლო. ზიარების წმინდა საიდუმლო მდგომარეობს იმაში, რომ ტაძარში ღვთისმსახურის მიერ აღსრულებულ საღვთო ლიტურგიაზე პური და ღვინო ქრისტეს სისხლად და ხორცად გარდაიქცევა. ამას ჩვენი ეკლესია ქრისტეს წმინდა საიდუმლოს უწოდებს. უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ბრძანა: ხოლო ვინც ჭამს ჩემს ხორცს და სვამს ჩემს სისხლს, ექნება საუკუნო სიცოცხლე. წინა ღამეს, მანამ ვიდრე ჯვარცმისთვის შეიპყრობდნენ, ქრისტემ თავისი მოწაფეების წინაშე საიდუმლო სერობაზე პირველად აღასრულა ევქარისტიის საიდუმლო. ესე იგი, სულიწმინდის ძალით პური და ღვინო არსობრივად შეცვალა და საკუთარ სისხლად და ხორცად აქცია. შემდეგ ის თავის მოწაფეებს სასმელად და საჭმელად მისცა და ასწავლა: ამას ყოფთით მოსახსენებლად ჩემდე. ამით ქრისტემ დაადგინა ზიარების საიდუმლო. ესე იგი, შეგვიკავშირდა, შეგვიერთა ყველაზე მჭიდრო კავშირით, რადგანაც როდესაც ჩვენ ვიღებთ უფლის სისხლსა და ხორცს, ქრისტე შემოდის ჩვენში, განგვწმენდს და განხრთობის გზაზე შეგვაყენებს და ყოველი ადამიანი იმდენად იტევს ღმერთის მადლს და აღწევს სრულყოფას, რამდენადაც მას აქვს ამის შესაძლებლობა. გავიხსენოთ წმინდა ლიტურგიის ის ეპიზოდი, რომლის მიხედვითაც მორწმუნე უშუალოდ განიცდის უფლის სისხლსა და ხორცთან ზიარების საიდუმლოს. ეს ხდება მაშინ, როდესაც ითქმის სიტყვების სახარებიდან ღვინისა და პურის უფლის სისხლად და ხორცად გარდაქცევას რომ ეხება: მოიღო იესო პური და ჰმადლობდა და განტეხა და მისცა მოწაფეთა თვისტა და ჰრქუ ამათ: მიიღეთ და სჭამეთ, ეს ერთ ხორცი ჩემი. და მოიღო სასუმელი და ჰმადლობდა და მისცა მათ და თქვა: სუთამისგან ყოველთა, ესე არ სისხლი ჩემი ახლი საღთმისაი, მრავალთათვის დათხეული მისატევებელად ცოდვათა. მას შემდეგ, რაც სასულიერო პირი მოიხმობს სულიწმინდის მადლს და საიდუმლოდ იტყვის შესაბამის ლოცვას, ითქმის საგალობელი: შენ გიგალობთ. როგორც წესი, მღვდელიც და მრევლიც მუხსიღრის, თუმცა შეიძლება ამ დროს მუხმოდრეკა არ აღესრულოს, თუ წირვა კვირას ამ დღესასწაულზე სრულდება. სწორედ ამ დროს ხდება წმინდა ძღვენის გარდაქცევა. წირვის ბოლოს კი მორწმუნეები ეზიარებიან. თავად ქრისტე ამბობს: რომელი ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა დაადგრომი ლარს და მე მისთანა. უნდა გვახსოვდეს, სადანა რომელმაც ამპარტავნებით ღმერთის თანასწორობა ისურვა, გარდამოიგდო ციდან. ადამმა და ევამ, როცა შეიწყნარეს ეშმაკის პატივმოყვარე შეგონება, გამხდარიყვნენ ვითარცა ღმერთნი ცნობელნი კეთილისა და ბოროტისა, სამოთხიდან განიდევნენ. ხოლო ქრისტემ, რომელმაც ჯვარზე საშინელი სიკვდილი სიმდაბლით მიიღო, ზლიე სატანის ამპარტავნებას, ადამიანი ცოდვის მონობისგან გამოიხსნა და განმხრთობის ჭეშმარიტი უნარი მისცა. ეს კი წმინდა სისხლთან და ხორცთან ზიარებით აღესრულება.